სურს არ მოგიდგინოთ დღევანდელი გადაცემისთვის ბოლო სტუმარი, სწორედ აი ამ სტუმრით დასრულდება დღევანდელი რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, დავით ქოქაშვილი, თუ დათო ქოქაშვილი. მოგესალმები. როგორც მინდა ხო დავითა იყოს, დავითი თუ დათო, როგორ ხარ? კარგად შევიდა. რაღაცა გითხეს მოგიწია ხო? ლოდინმა. არა უშავს. ღირდა ლოდინა, ღირდა ახალი სიმღერით გესტუმრე და. კი. თან რაღაცა დღესასწაულებზე მოდიხარ მარტო სიმღერით მე გგონი. იმდენად რაღაცა აქტიურობა არ ჩანს შენი მხრიდან და რატო? წერი არ ყოფილვარ. ხო და რატო? აი რატო? ყოფილვარ. რაც ცოტა საქმეები, ჩაწერები. შესაძლოა ეს სიმღერა რომელიც დღეს მოვიტანე. ერთი წელი რაც გამზადე. არ მითხარო ერთი წლის წინ ჩაწერე. ერთი წლის წინ ჩავწერე. და ერთი წელი ვერ მოაღწი ესე იგი. ვერ მოაღწი. მოკლედ. არაუშავს. კარგი და ეს სიმღერა რომელსაც ახლა მოვისმენთ, ვის ეკუთვნის? ანუ მუსიკა, ტექსტი, არანჟირება რომელ სტუდიასთან თანამშრომლობ ხოლმე? რა თქმა უნდა, ჩაწერა ჩვენმა ონიჭიერესმა დათიაშვილმა, გიორგი დათიაშვილმა მოვიკითხავ აქედან კიდევ დიდი სიყვარულით. ტექსტის ავტორია ვანო ბარნოვი. ჩემი მეგობარი, ონიჭიერესი ადამიანი. და მუსიკის და არანჟირების ავტორია დავით დავიდოვი. აჰა. ეს მუსიკა თვითონ არის დავით დავიდოვის რეპერტუარიდან არის ეს თვითონ. აა და ძალიან მომეწონა ესე ვთქვა, რომ მოვისმინე, დაურეკევთ ხოლმე და დიდი სიამოვნებით. თანხმობა გაქვს. მომსაუბლება რომ ჩაწერე. გენრიელა. და სწორედ მოვისმინე შარშან და ძალიან მოეწონა. კი, კი, აბსოლუტურად. ხო, ძალიან კარგი. სატელევიზიო პრემიერა იყო, ხო არ გამომრჩა თუ გეგმავ? შენთან ახალ პირველ მოვიდი შენთან. კარგი, და ეხლა დაიწუნებული რომ რესტორანში ამ ერთის განმავლობაში ამ სიმღერას მღეროდი. კი, მღეროდი, მაგრამ მაინც რადიო პრემიერა და რეაქცია როგორი ქონდა ხალხს? აი, მოწონს, საცეკვაო ხო? კი, აი ესეთი ლამაზი სიყვარულზეა ცეკვავს ხო? მონატრებაზე. ხო, როგორც ყოველთვის მონატრება, სიყვარული და რა ვიცი და ზღვა და ტალღები და ასე შემდეგ.